მე ვარ მარიკა კვალიაშვილი. ვარ ჩვეულებრივი ადამიანი. ისევე როგორც ყველა, აკეთებს თავის საქმეს, დღემდე მეც ვაკეთე ჩემი საქმე. და თუ რამეს წარმოადგენ დღეს, ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე, ხალხის დამსახურება, სმენელის დამსახურება. ჩემ საქმე ძალიან ხმაურიანია და თვითონ იკვლევს გზას. და დიდი მადლობა ყველას, ვის გულამდეც მიაღწია ჩემმა შემოქმედებამ და მაღიარეს მათ. დავიბადე ძალიან ისეთ ამღერებულ ოჯახში. ყველა მიცის, ვინ იყო ჯემი დიდედა, ისე იგი დედას დედა, ცნობილი მომღერალი და პირველი ლოტბარი ქალბატონი მარო თარხნიშვილი. დედაც ვღეროდა, დედიაც ვღეროდა, რა თქმა უნდა, და კონცერტები, გასტროლები მუდმივად ჰქონდათ. შვიდი წლის ასაკიდან მე უკვე დავყავდი მათ ყველგან, სადაც მიდიოდი. როდესაც წამოვიზარდე, მე უკვე აღქმა შევძელი იმისა, რა ხდებოდა ჩემს ირგვლივ. 4 წლის ასაკში მე უკვე ვახერხებდი ორივე ხელით ჩვენებას იმ ნაწარმოებისას, რომელიც მაინტერესებდა ალბათ. ყოველთვის ფიქრობდი, რატომ იღრობლებოდნენ ჩემი ოჯახის წევრები, რა ხდებოდა. ეს პერიოდი, რაც მახსოვს ომთან დაკავშირებით, ღამე რაღაცა შავი ფარდები ეფარებოდა ფანჯრებს. და მაშინ უკვე ეს ისე ჩვევაში იყო, რომ წლების განმავლობაში ყოველ ღამე იჩრდილებოდა ფანჯრები შავი ფარდებით. და მაშინ არ ყოფილა დაინტერესებული, რატო კეთდებოდა ეს. რომ ვთქვათ, მტერი რო თვითმფრინავით გადმოსულიყო, არ დაენახათ, რომ ქალაქი არსებობდა იქ და რომ არ დაებომბათ. ღამე რო გადიოდნენ სამორიგეოდ, ესეც კარგად მახსოვს. და მთელი ღამე მორიგეობდნენ სადარბაზოებთან, სახურავებზე, მეზობლები ეს. ჩემ ცხოვრებაში ბევრი მძიმე პერიოდები მქონდა, ძალიან მძიმე. და თუ დღეს ცოცხალი ვარ, თუ დღეს გაუძელიან ყველაფერს, გამაძლებინა ისევ საქმის სიყვარულმა. და ის, რომ ადამიანმა ყოველთვის უნდა იპოვნოს თავის თავში გამოსავალი, როგორი მდგომარეობაც არ უნდა ჰქონდეს, ყველა მდგომარეობას გამოსავალი აქვს, ტკივილთან ერთად თუ სიხარულთან ერთად. თუ ენერგია, ხალისი, თუ სურვილი იმის კეთებისა, რასაც მანამდე აკეთებდი, შეინარჩუნებ. და არ მოასვენებ შენ თავს და არ იტყვირო დავიღალე და აღარ მინდა, ამას ემორჩილება მთელი შენი ორგანიზმი. არ უნდა მოასვენო არ შენი სხეული, არ შენი ტვინი, არ შენი გონება, არ შენი ხელი. აკეთო ყველაფერი ის, რაც გიკეთებია მანამდე. 8 მაისის კონცერტი ჩემთვის ფილარმონიაში უკვე იქნება მე-6 კონცერტი. აი ახლა ჩართული ვარ ჩემი კონცერტის ამბებში და ჩართვა ის არ არის, რომ ეს სხვას უყურო, რას მიკეთებენ, არა, მთლიანად თავიდან ბოლომდე ყოველწვრილ მას ვაქცევ ყურადღებას. ჩემს ყურადღების მიღმა ასეთი ჩვევა მაქვს, არაფერი არ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ყველაფერი უნდა ვიცოდე ჩემს ირგვლივ რა ხდება. არაფრა თართული, რომ ასაკი ხანდაზმულია, ჩემ თავს ვერ მივაწერ იმ წლებს, რომელიც მაქვს, იმიტომ რომ თქვენ მაძლევთ ამის სტიმულს, თქვენ მაძლევთ ამის ძალას და სურვილს იმისას, რომ კიდევ ვიცოცხლო, ვიცოცხლო თქვენთვის. ის, რომ ქუჩაში გავდივარ, ის, რომ სადაც არ უნდა მივიდე, უცხოდა ნაცნობი ყველა რომ მეფერება და ეს ჩემთვის ეს ძალიან, ძალიან დიდი ჯილდოა, უფრო მეტი ჯილდო რა არსებობს, იმიტომ რომ ეს საყოველთაო სიყვარულია და ამის მიღწევა დღესაც მიყვირს. ეს ჩემი დამსახურება როგორ შეიძლება იყოს, რომ ასე შევაყვარე თავი, ეს არის ღმერთის წყალობა ალბათ. მე არასოდეს არ მიფიქრია ვინმესთვის რამე მეთხოვა, არასოდეს. სრულ არაფერი მქონდა და გულიც არ დამწყდებოდა, იმიტომ რომ ალბათ ასე იყო საჭირო ვიფიქრებდი. და მადლობის მეტი არაფერი მეთქვის.
მერცვა მომცემის ბედნიერება რომ ამასაკამდე მომაღწია. და მე ვფიქრობ ყველაზე დიდი საჩუქარი თითოეული ადამიანისთვის არის სიცოცხლე.